დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ვაგრძელებთ ჩვენს საარჩევნო მარათონს მეორე არხზე და წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმრებს საქართველოს ლეიბორისტული პარტიის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები გლდანის 21 ოლქში ბატონი ზურაბლომია და 22 ოლქში ბატონი თემურ წიკლაური. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მოწვევისთვის. ლეიბორისტულ პარტიას ძალიან კარგად იცნობს საქართველოს მოსახლეობა და ამომრჩეველი, თუმცა ამჯერად რას პირდებით მათ, როგორ გეგმავთ რომ მოიზიდოთ თქვენი პოტენციური მხარდამჭერები და როგორ ფიქრობთ ამჯერად მაინც თუ განდობენ ქვეყანას? მოდით პირველი სამ ამ კითხვაზე პასუხს გავცემდეთ. მე მინდა ერთი რაღაცა ვთქვა, რომ ჩვენ ამ ერთი თვის განმავლობაში მოვიარეთ თითქმის მთელი საქართველო და კიდევ ერთხელ დავწმუნდით იმაში, რომ 8 ოქტომბერს მოსახლეობა მნიშვნელოვან როლს ითამაშებს ლეიბორისტული პარტიის წარმატებაში. ეს მოვა 8 ოქტომბერს არჩევნებზე და შემოხაზავს 1000 ჩვენ ნომერს და ამით თავის პოზიციას დააფიქსირებს. ახლა რატო მხოლოდ და მხოლოდ ლეიბორისტული პარტია და რატო უნდა ერჩიონ ეს პარტია? ამ პარტიამ თავისი 20-ამი მოღვაწეობის განმავლობაში დაამტკიცა ერთი რამე, რომ ის ყოველთვის იძახის სიმართლეს. ის ყოველთვის იდგა ქართული სახელმწიფოებრიობის განვითარების სადარაჯოს. ახლა მით უმეტეს ჩვენ ოპოზიციური ფრთიდან ძალიან ბევრი რამის გაკეთება შევწერეთ, ნუ აღარ ჩამოყრიმაებს ეს ოდენის ტარიფი გავაიაფეთ, სამბავშვო ბაღები გადავარჩინეთ, გააყიდოთ და 1000 სხვა რამეს უფასო სამედიცინო დახმარებები, ეს 0-3 გადაუდებელი დახმარება. დღეს პარლამენტში შესვლა იქნება გვირგვინი იმ საქმისა, რომელსაც ჩვენ დავიწყებთ პარლამენტში მოღვაწეობის დროს. პირველი რაც არის აუცილებელი გასაკეთებელი და რასაც თითოეული დეპუტატი გააკეთებს, ლეიბორისტული პარტიის წარმომადგენელი, ჩვენ შევეცდებით შევქმნათ ისეთი საკანონმდებლო ბაზა, რომელიც იქნება გარანტი ქვეყანაში სოციალური თანასწორობისა. ახლა ყველამ კარგად ვიცით, რა ნიშნავს ეს სოციალური თანასწორობა. ეს ნიშნავს ის, რომ ყველა მოქალაქე საქართველოს იყო არის ფილის წარმომადგენელი, იქნება საშუალო ფილის წარმომადგენელი, იქნება დაცული, იქნება სახელმწიფოს მიერ. ხოლო მდიდრები დაცულები იქნებიან, მაგრამ პარალელურად იქნებიან გაკონტროლებულები. რას გულისხმობ? ამ გაკონტროლებულებაში იმას არ გულისხმობ, რომ ამათ ამ ბიზნეს წილებში უნდა ჩაუჯდეთ როგორც ნაციონალური მოძრაობა პირებს. როგორ აპირებს კონტროლის მექანიზმი ერთადერთი მარტივი ამ ადამიანებს არ უნდა მივცეთ ჩვენ მონოპოლიური შესაძლებლობების გაფართოება. რას ნიშნავს ეს, რომ ესენი არ უნდა გადაიქცნენ ეკონომიკურ კვლევებად, ამ ადამიანებს არ უნდა მოკლან ქვეყანაში მცირე და საშუალო ბიზნესი. როდესაც ახლა შეხედეთ რა რა ხდება ქვეყანაში, თითქმის ოლიგარქიული რეჟიმია, პლუტოკრატიული რეჟიმია დამყარებული. ოლიგარქმა აპროპრიაცია გაუკეთეს ყველა მნიშვნელოვან ობიექტებს, რაც საქართველოში არსებობს, ხო? პირდაპირ დავიწყოთ ახლა თუნდაც ესეთი როგორც არის კაზრეთის საბადო, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა აიღო და ბიძინა ივანიშვილი განაგებს ამას, ხო? ეს არის მონოპოლია აღებული. აი ვიყოთ ფარმაცევტიკული ბიზნესი კიდე. ამ შემთხვევაში სამი ფირმა PSP, Aversi და Pharmadepo, რომელიც აკონტროლებს მთლიანად ფარმაცევტიკულ ბიზნესს და სხვა კომპანიებს შემოსვლის უფლება არ აქვს. ისინი არეგულირებენ ქვეყანაში. რაფია ფასებს და პირობას რომ იქნება გარანტი იმისა, რომ სხვა შეძლებს. ამის გარანტი უნდა იყოს სახელმწიფო და ამის გარანტი უნდა იყოს ის ანტიმონოპოლიური სამსახური, რომელიც უნდა შეიქმნას ძლიერი. ძლიერი ანტიმონოპოლიური სამსახური, რომელიც დაკვირდებარებული იქნება პარლამენტზე და ამ კონტროლი უნდა გაუწიოს ამ ოლიგარქების ნებებს, რა. არ შეიძლება ქვეყანა ეწირებოდეს ოლიგარქების ნებებს და მათ ბიზნეს ინტერესებს. კი ბატონო, მოდით გადავინაცვლოთ ერთ-ერთ მნიშვნელოვან საკითხზე. თქვენ ახსენეთ, რომ საკანონმდებლო ორგანოში შესვლა იქნება ერთგვარი გვირგვინი და რომ გავიხსენოთ, კი ბატონო, რომ გავიხსენოთ ერთ-ერთი ფაქტი წარსულიდან, არც თუ შორეული წარსულიდან, ყველა ძალიან კარგად ახსოვს ლეიბორისტების მიერ დაჭრილი მანდატები, რომელზეც უარი თქვეს და გარკვეულწილად ჩნდება კითხვა იმას დაკავშირებით, რა შემთხვევაში შეიძლება მოხსნას ლეიბორისტულ პარტიამ საკუთარი კანდიდატურა კენჭისყრიდან, გულისხმობ გამოეთიშოს საარჩევნო მარათონს და ჩდება კითხვაც ვის ასარგებლოთ ან საერთოდ ვინმე ასარგებლოთ თუ არა. ძალიან საინტერესოა თქვენი პასუხი. ჩვენი პასუხი ამ შეკითხვაზე არის ალბათ ყველაზე მარტივი, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყნის ასარგებლოთ თუ გადავდგავთ ესეთ ნაბიჯს, მაშინ მთელი საქართველო გარეთ იდგა, გახსოვთ, ქუჩაში იყო მთელი საქართველო და მთელი საქართველოს მოსახლეობის ნება იყო პარლამენტში არ შეცვლა. მაგრამ მაშინ ჩვენ უთხარით იმ ხალხს, გამოუცხადეთ, რომ თუ ერთი კაციც კი შევიდოდა ან ერთი პარტია პარლამენტში, აზრი არ ექნებოდა მაშინ გარეთ დარჩენას. ჩვენ დავჭერით ის მანდატები, დავწერეთ განცხადებები, მაგრამ პარლამენტმა არ მიიღო ეს ჩვენი განცხადებები, ეს ჩვენი პარლამენტის დატოვება პარტიის მიერ და დავრჩით გარეთ ფაქტიურად პარლამენტში, მაგრამ გარეთ, გარედან ვიბძოდით, ვიბძვით და ქვეყანას გაუკეთეთ გარედან ყოფ მდგომარეობაში, ანუ ოპოზიციური პარტია მითხარით, ერთი რომელმაც ქვეყანას იმდენი სიკეთე მოუტანა და გაუკეთა, რაც ჩვენმა პარტიამ. აი წეგან თქვენ ახსენეთ დაპირებები, ჩვენ დაპირებებს არ ვიძლევით. ჩვენ გვაქვს ვალდებულებები
ერის, ქვეყნის და ამომრჩეველის წინაშე. თუმცა ეს ფრაზაც უკვე პოპულარული ხდებოდა, ყველა ამბობს, რომ ჩვენ არ ვპირდებით, ჩვენ ამბობთ სიმართლეს. იმიტომ რომ ყველა იწყება, ვინ შეპირდა, ყველა მოაწყვა, ეს ხალხი ყველა გვახსოვს. ჩვენ თავისი დაპირებებით, მათ შორის ოლიგარქი თავისი იმ გარშემორტყმული ჯარით, რომელიც დადიოდა სოფელ-სოფელ და ხალხს პირდებოდა 5 მილიონს. იყო ესეთი, ხო, გვახსოვს ეს ყველას. ანუ ეს დაპირებები, ხო, ფული კი სადაც გააუფასურეს, ეს ფაქტია, ამას ვერსად ვერ გავექცევით, იმიტომ რომ ხედავთ ფული აღიშცალ. შესაძლოა თქვენ არ მოგწონთ სიტყვა დაპირებები, მაგრამ ალბათ გაქვთ საარჩევნო პროგრამა კონკრეტული გეგმებით, რამაც უნდა მოაგვაროს მოსახლეობის პრობლემები. ხომ ეს მიუყვება მე პასუხებ მე მაყურებელს შევახსენებ, თუ კი გაგიჩნდებათ კითხვა, შეგიძლიათ დარეკოთ ეკრანზე მითითებულ ნომერზე და დაუსვათ კითხვა ლეიბორისტული პარტიის წარმომადგენლებს, რომლებიც პირდაპირ ეთერში გიპასუხებენ თქვენთვის მნიშვნელოვან კითხვაზე. ეხლა რაც შეეხება ჩვენ პროგრამას, თუ რა უნდა გაკეთდეს ქვეყანაში, პირველი როდესაც ეხლა რაზე მეცინება, იცი, პოლიტიკური ორგანიზაცია სამწუხაროდ უკანასკნელი 20 წლის განმავლობაში, როდესაც მოდიოდა რომელიმე პოლიტიკური ორგანიზაცია ხელისუფლებაში, ისინი ვერ არჩევდნენ პრიორიტეტებს. პარლამენტში მოხვედრის თანავე მათი პრიორიტეტი უცბად როცა იყო ის, რომ უნდა ყოფილიყო უფასო განათლება, უნდა ყოფილიყო უფასო ჯანდაცვა. ასე ჩვენი პრიორიტეტები არის დროს უნდა გამომდინარე. ჩვენი პირველი პრიორიტეტი ესაა, რომ კიდევ ერთხელ ვთქვი, სოციალური თანასწორობა. ჩვენ ვიქნებით გარანტი ქვეყანაში სოციალური თანასწორობისა. ჩვენ ვიქნებით გარანტი ქვეყანაში მუნიციპალური საავადმყოფოების შენებლობისა. რაც გულისხმობს პრევენციული და გადაუდებელი სამედიცინო დახმარების უფასოობას. ანუ სახელმწიფო ბიუჯეტიდან იქნება ეს გადაუდებელი სამედიცინო დახმარებები დაფასებული, ეს დაფინანსებული. აგრეთვე ყველაზე მთავარი ფუნდამენტალური პოსტულატი, რომელიც სახელმწიფოებრიობის განვითარებისთვის არის აუცილებელი, ეს არის განათლების სისტემა. გული გიკდება, ხო, მოდი ახლა გავიაროთ საქართველოს ამბილი სტუდენტია, ძალიან ბევრი სტატუსში შეჩერებული ამ თუ სტუდენტები, რომლებიც ელემენტარულად სტატუსი შეურჩერდათ იმის გამო, რომ მათ არ აქვთ გადასახდელი თანხა, ხო? ისინი არიან ძალიან ჭკვიანები, ძალიან კარგად სწავლობენ, მაგრამ მათ სამწუხაროდ არ გააჩნიათ ახალ. მოდით კიდევ უფრო დავაკონკრეტოთ, ვიდრე გადახალთ, რა თქმა უნდა, მოგცემ შესაძლებლობას. მართველ გუნდს ერთ-ერთ წინ გადადგმობა ბიჯეტ მიაჩნია საყოველთაო ჯანდაცვა, რადგან ახსენეთ, ამიტომ გეკითხებით, რით იქნება განსხვავებული ან რას თავაზობთ თქვენ? მოდით ვთქვათ, რითი მიაჩნიათ წინ გადადგმობა ბიჯეტ, ახლა პირდაპირ გეტყვით, ჩემ მაგალითს გეტყვით, დედაჩებს გაუუკეთეთ ჩუტირების ოპერაცია, რომელიც დაждდა პენსიონერია 12000 ლარი. მე გეკითხებით იმასაც, თქვენს გეკითხავთ მოსმენილი, ამაზე მუდმივად არის. 4000 ლარი მაინც გადავიხადეთ, დაახლოებით 8000 დააფინანსა სახელმწიფო, მაგრამ 4000 ლარი მაინც გადავიხადეთ. გაჭირვებულ მოქალაქეს არ აქვს იმის საშუალება, რომ 4000 ლარი გადაიღოს. რით იქნება ლეიბორისტების მე შეთავაზებული განსაკუთრებული და საინტერესო პოტენციური ამოფრქვევა? დღევანდელი საყოველთაო დაზღვევა მოიცავს 80 მილიონს, თუ არ ვცდები. 80 მილიონში შეიძლება ყველა რეგიონში გაიხსნას უფასო საავადმყოფო და ვისაც ჭირდება, ის ისარგებლებს იმით. მე საერთოდ არ ჭირდება ის საყოველთაო დაზღვევა. არ მისარგებლია, არ მისულვარ, არ ჭირდება და ვისაც ჭირდება, იმას რატო ვაკლებ? ანუ თქვენ არ მოგწონთ ამ პროგრამის მთავარი პრინციპი, რომ არ იყოს, ეს არის საყოვალთაო? აბსოლუტურად. თქვენ ფიქრობთ, რომ პირველ რიგში ეს შეიძლება? საყოვალთაო შეიძლება იყოს მილიარდელი ბიზნესისათვისაც და ჩემთვისაც, ამ პენსიონერი ბებიისთვისაც. არ შეიძლება თქვენი პოზიცია ასევე ახსენეთ სტატუს შეჩერებული სტუდენტები, თქვენი პარტიის ლიდერი მათ დაპირებას აძლევს, რომ ყველა სტატუს შეჩერებული სტუდენტი შეძლებს სწავლის გაგრძელებას და ყველა სახელმწიფო უნივერსიტეტში თქვენი პროგრამიდან რამდენი მნიშვნელოვანი. როგორ აპირებთ ამის მოგვარებას? სჭირდება თუ არა ამას სახელმწიფო უნივერსიტეტსაც? და თანხები იქნება აუცილებლად, სახელმწიფოს ექნება ამის თანხები. ახლა მოდი პირდაპირ ვთქვათ რა, თუ ეს ხელისუფლება ჯერ რამდენი თანხები მიდის იმ რაღაც პრემიებში, რომელსაც ისინი იწერენ ხოლმე, ამ თუმდა გაწეული საქმიანობისათვის ის მანქანები, ჯიპები, 10-12 ჯიპი როიყი და თითოეულმა მინისტრმა და ყველაზე მთავარი, ანუ ეს ყველაფერი უკვე ციფრებში უდეს ლეიბორისტულ პარტიას. ეს ჩრდილოვანი ეკონომიკა, რომელიც მიდის დღეს ჩინოვნიკების ჯიბეში, წავა პირდაპირ ბიუჯეტში და ეს ბიუჯეტიდან იქნება დაფინანსებული სტუდენტის, პენსიონერის და ვინც საჭიროებს დაფინანსებას საბიუჯეტო სახსრებით. ყველა იქნება დაფინანსებული იქიდან, იმიტომ რომ დღეს მარტო იკვებებიან ოლიგარქები და მათი გარემოცვა, ის პატარა წრე, რომელიც თვითონ შეკრეს და დაადეს კაბალა ამ ქვეყანას, ოლიგარქიული კაბალა, რომლისაგანაც ვერ თავისუფლდებით დღეს ვერც ერთი ადამიანი. იგივე პრიორიტეტულია ჩვენთვის საბანკო სისტემა, სადაც უნდა იყოს ევროპული პროცენტები, რომელიც არის მაქსიმუმ 6-7%. აქ დღეს მიდიხარ ბანკში და პირდაპირ გეუბნებიან, რომ წლიური პროცენტი არის 42. ეს აუცილებლად უნდა იქნას მოსპობილი და აქედან გამომდინარე ეს პრიორიტეტები, რომელიც ჩვენ გვაქვს ამ საკითხს მაყურებელია ხაზზე და მის პირდაპირ ეთერში დასვამს საკითხს. გამარჯობა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ, რომ ანაბრებზე რო ქონდა ფული შეგანილი, რაღაცა პროცენტი, რაღაცა ანაზღაურდებოდა.
Ano, am bătut rom, este realisturi. Realisturi, abară. Igi vei imam la grebis da bune bătut realisturi. Ei mi toam tavari, am si prevenția mohte. Serta da mi anze gaițes. Mere, helis tu plebași. Ce nu ikne bit? Scoai ikne bat. Tu vin zginda ipos. Am as vegar și acerep. Și acerep tu arab. Telimus a plebă. Cu ceași gabo odă, moi tu zan tartips. Tavari, erta da mi anze gaițes. Promelzeți gaițe, mă dai sikne bat. Uțuete džaciu mere. Ei mi toam capo e bama spela. Rad ari auzilebeli. Zeganat zaugnisne. Plutokrati uli rezimi shede gadam pravlaje buli oligarke bisatvis esunda ikos monopoli ushe satrebubebi shezuta. Meure, koi lazem nishnelovani. Auzilebelia kveqanashi. Strategi uli dam nishnelovani ekonomikuri obyektebis nacionalizatsia. Ese egi sakhemtsipo sakutrebashi gadasvla. Nishnelovani, tken tu gakhsot, batoni shalva ari erteti. Putem de beli, ce nu Constituția, să mă Constituția, de exemplu, de statist parlament, ci uridiul comitet, stau de mare, cum mașin Constituția și ei erau state, uri mișnul lobby, subiecte, unde ai fost sahem, tipul sau cu treaba de țalian, belul, cu ecana și Europa și ce zesia. Și se distrate de uri mișnul lobby, subiecte, bilogul țari, magar, tatu, ghida, țara noastră, îi ghive cazreti, îi ghive se energomata, revele, hesebi, unde ai fost ratna, unde ai fost sectorul, unde ai vitar de bodis, mai ai seti de bilogul țari, hes, udo hesi, suajinua, hes, es, unde ai fost sahem, tipul sau cu treaba, ai achidan țamua, biuget, îi ghive cazreti, uaxene, țara noastră, oligarhma, bizina, Ivan Ișulma, Arapraduar Chagdur, Triana Drohel și Chagdur, cu apet, ca și Sakartul, istoria zgadeus, Amadam Ianma, Heliho, Akina Gaundiner, S, Biuget, Tanhebi, unde aș fi eu, descrepnis Biugeci. Rodesac, Azreti, da, m-au povestit, uli, uli, miliardi, Chadis, Bidina Ivan Ișulis, Gibeș, Holo, Biugeci, Chadis, Nahevare, milion. Acarauta Tanasoroba Zela, Arapraduar Chagdur, Tolkien, Sirie, da, Sakartul, business, Zlatma, unde am dat. Mi s-au urât de probleme, Romelis, Kweni, Sarcev, Nolkien, Mihai, Talbot, s-a interesat, Ikne, Mapura, Blistu, s-a smutit, da, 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 Umușevro, bați, uheb, zalian dit național, ce ni s-a zugat o obisnuit, dar ovul twist, bologamul kit, hobis, mihedvitac, guaxo, ce ni s-a zugat,
კითხები ამ მიმართულებით ჩნდებოდა. 63 გამოკითხულთ რაოდენობიდან არ არის დაბალი ციფრი და ამ მიმართულებით რას თავაზობთ პოტენციურად? რას თავაზობთ და თავაზობთ მარტივ გამოსავალს მილიონერებმა და ოლიგარქებმა და ბიზნესმენებმა იპოვონ თავიანთი ადგილი იმ ბიზნესში და არა პარლამენტში. ეს ადამიანების ჯგუფი როცა მოდის პარლამენტში და თვითონ ხდებიან მაკონტროლებელი ყველა ფრის და ყველასი, აი აქ ეკონომიკა იჭედება ერთ ადგილზე, იმიტომ რომ ისი წარმოება შეიძლება იმას აქ წვანე გზა გახსნილი აქ. ასე მოდი კონკრეტულად ეს თქვენ საუბრობთ ამ შემთხვევაში ბიზნესის გავთარება. ეს გავიგეთ, უკვე მეორედ გავიგეთ ეს ფრაზა, მაგრამ მე ვკითხულობ აი ეს ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ საქართველოს სხვადასხვა რეგიონში. ის ვისაც აინტერესებს მიწათმოქმედება, ის ვისაც აინტერესებს მევენახეობა, ის ვისაც აინტერესებს ხილის მოყვანა და შემდეგ ბაზარზე გატანა და ასე და ასე შემდეგ. იმას ადგილზე უნდა შეუქმნათ ეს ყველაფერი ის როგორ? ჩვეულებრივად დღეს შეიძლება მარტივად დააწყო ადგილზე პანელური სისტემის ცეხები და ისინი იწყობა ქარხნები და გადამამუშავებელი ფაბრიკები, რომელიც ჯდება კაპიკები. შედით ნებისმიერ სუპერმარკეტში და ნახავთ, რომ გაჯერებულია უცხოური პროდუქციით, იგივე წვენებით, ხო? გაჯერებულია ნებისმიერი მაღაზია. არ ისი ქართული პროდუქცია, როცა შეიძლება რომ გლეხმა იგივე გორელმა მიიტანოს ის თავისი ვაშლი და ვაშლის წვენი დაიწუროს ადგილზე გორში. იმისთვის რომ ვაშლი მოიყვანოს ხომ ჭირდება ალბათ გარკვეული საწყისი. რო ჭირდება ამისთვის იმას აქვს ამისი საწყისი კაპიტალის და ამისის გაკეთების სურვილის და აი აქედან გამომდინარე იგივე ის საბანკო პროცენტი როცა იქნება დაბალი ის გლეხი წავა აიღებს იმ ბანკიდან სესხს მოიყვანს იმ თავის მოსავალს როცა გარანტია ექნება იმისი სახელმწიფოსგან რომ თუ ბიზნესმენი არ ჩაიბარებს სახელმწიფო ჩაიბარებს იმის მოყვანილ პროდუქციას და სახელმწიფო იქნება მერე გარანტორი იმისი რომ რას უზავს იმ მოწეულ გლეხისას ეხლა ის უკვე სახელმწიფოს მოვალეობა და ვალდებულება იქნება პირდაპირ ეხლა გლეხმა რა უნდა ქნას როცა რო თქვა შეხურებს ვიღაცას ხო იმ ბიზნესმენს აქვს თავისი ვალდებულება იმ თავის ბიზნესში რომ ამდენი უნდა აიღოს შენგან მოწეული პროდუქცია და იმის იქით გიკეტავს გზას და ეს პროდუქცია ვისია ისევ მაგათი ამ ბიზნესმენების, ამ მილიარდელების, რომლებიც დღეს პარლამენტში არიან ერთგუფა თავმოყრილები, ჩადით აგერ კახეთში ნებისმიერი კარგად განვითარებული მეღვინეობა და ყურძნის მოვლა არის ამ ადგილში. პარლამენტარები არიან, ყველანი არიან დეპუტატები, არ მათი მშობლები, არ რაღაცა და გლეხმა რა ქნას. ის გლეხი რომ მივა იმასთან, ის ეუბნება მილიონერი იმას, რომ გინდა თუ არა მე შენ მოგიგდება ამაში 20 თეთრს. რა უნდა მოიყვანოს გლეხმა 20 თეთრად, როცა რომ იმისი რეალური ღირებულება შეიძლება აღემატებოდეს კიდევაც 5 ლარს. აგერ დღეს არჩევნებია კარზე მომდგარი და შეიძლება ჩავიდეს. თუმცა სოფლის მეურნეობას რომ თავი დავალებოთ, კიდევ ძალიან ბევრი სხვა პროფესია არსებობს და სხვა საქმიანობის ადამიანებიც. თქვენ იცით რომ ბიჭინა პრობლემა უშევდება. ივანიშვილი მოვიდა თუ არა ხელისუფლებაში პირველი რა გააკეთა მან შექმნა თანაინვესტირების ფონდი. გახსოვთ რომ წავიდნენ ბეჟუაშვილებს მილიონები და მილიარდები რო ჩაადებინა. საწავიდა ეს თანხები. იქ არის დაახლოებით 2 მილიარდამდე თანხა ჩადებული, რომელიც აკრიფა ხარკის სახით ბიზნესმენებისგან. ის თანხა უნდა მოხმარებულიყო ზუსტად იმ სოფლის მეურნეობის განვითარებას, უნდა მოხმარებულიყო ზუსტად იმ ხილის და გადამამუშავებელი ქარხნების მშენებლობას რაიონებში. ყველა ქვეყანაში საერთოდ სოფლის მეურნეობა არ დოტაციური. ჩვენ უნდა შევუქმნათ ეს პირობები და ამ ბიზნესმენები უნდა წავახალისოთ, რომლებიც წავლენ და იმუშავებენ და ბიზნეს ჩადებენ სოფლის მეურნეობაში და შეუმცირდოთ მათ გადასახადები გარკვეული რაღაცების განმავლობაში თუ ერთი წლის განმავლობაში უნდა გამათავისუფლოთ გადასახადებისგან. ხოლო ეს ოლიგარქი ბიზნესმენები, რომლებიც დღეს არიან საქართველოში, ხო იმემა კეთილი უნდა ინებონ, უნდა ვაიძულოთ, რომ ჩადონ გასაგებად. შევუმცირდოთ თუ გავათავისუფლოთ. ეს დაკონკრეტებული გაქვთ ეს პროგრამაში, კი, რა თქმა უნდა. პროუთი და ის დონეზე საუბრობთ. არა, რა თქმა უნდა, ზოგი შემცირებული იქნება, ზოგი გაუქმებული იქნება, ერთი მარტივი მიზეზის გამო როგორი იქნება და საით წარიმართება ეს ბიზნესი. ვექტორი საითგან იქნება ამ თანხების მიმართული, ეს იქნება თქვა მაღალმთიან რეგიონებში შეიძლება რომ მთლიანად შემცირდეს ეს გადასახადები და საერთოდ გაუქმდეს რომ ხალხი სოფელს დაუბრუნდეს. ასე ნუ ზოგან კიდე ვინაიდან ძირითად პრიორიტეტებს ვეცნობით თქვენ პოლიტიკური ძალის მოდი დავსვათ კიდევ ერთი კითხვა ჩვენ ვაძლევთ ყველა შესაძლებლობას დააფიქსირონ საკუთარი ხედვა არა ერთ მიმართულებასთან ჩვენ საუბრობდით ეკონომიკაზეც ჯანდაცვაზეც ასე ვთქვათ დაბლ პროცენტიან ანაბრებზეც კიდევ ერთი მიმართულება რაც ალბათ მნიშვნელოვანი იქნება პოტენციური ამორჩევისთვის კენი განცხადებები ხშირად გვსმენია გურიცხო პარტიის ლიდერისგან, მაგრამ საინტერესოა საბოლოოდ როგორი კურსი უნდა აირჩეს ქვეყანამ საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით გეკითხებით, ვინაიდან ჭიდილი, ასე ვთქვათ, საბჭოთა გავლენებთან ისევ არის გარკვეული პოლიტიკური ძალების მხრიდან გვესმის განცხადებები ამ შემთხვევაში მოწინააღმდეგეებისგანაც და ამ შემთხვევაში უკვე ასპარეზი გაქვთ თქვენ უშუალოდ რას ემთხვევით? გვინდა ნატო, გვინდა მხოლოდ ქართული, არ უნდა ვიყოთ არაბთან კოალიციაში? მუდმივად გვესმის ჩვენ გულოთ რომ ჩვენ უნდა გაგვეჩნდეს ქართული თითქოს რაღაცა ხელისუფლების. ხელისუფლების მთავარი ინტერესი უნდა იყოს არსებულ გეოპოლიტიკურ მოცემულობაში რაც შეიძლება
საარჩევნო მარათონის საზოგადოებრივზე გრძელდება. მე შეგახსენებ, ჩვენი სტუდიის სტუმრები გახავთ საქართველოს ლეიბორისტული პარტიის მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატები, ბატონი თებურ ციკლაური და ბატონი ზურაბლობია. ჩვენ განვაგრძობთ საუბარს მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელიც ამოჩევა. სანამ მათ სამაჟორიტარო ოლქებზე გადავალ და უშუალოდ ადგილზე არსებულ პრობლემებზე, მინდა კითხოთ უშუალოდ პარტიის შესახებ. ერთ-ერთი ხმაურიანი, ასე ვთქვათ, პერიოდი იყო და ალბათ გარკვეული უხერხულობაც ლეიბორისტული პარტიისთვის, როდესაც რამდენიმე წერმა დატოვა პარტია. გულისხმობ ერთ-ერთ სოსო შატბერაშვილს, რომლის სტატიას გამოქვეყნდა დღეს გაზეთ ახალთაობაში და ის ამბობს, რომ პარტია მას შემდეგ დატოვა, რაც პარტიის ლიდერმა შალვა ნათელაშვილს გულისხმობს, დანარჩენი წევრების უკან, ზურგს უკან დაიწყო გარკვეული ქმედებები პარტიის ფულის ჭამაზე გადავიდა პირდაპირ, რომ ვთქვათ მისი სიტყვები რომ მოვიშველიოთ, და მან თქვა, რომ შალვა ნათელაშვილს აქვს მილიონები და ის ის ტყავში გახვალი მგელია. და არ თქვა, ეს არის ადამიანი, რომელიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში პარტიის ერთ-ერთი ლიდერი იყო და ალბათ კარგად იცის, რა ხდება ლეიბორისტულ პარტიაში. თქვენ რა პასუხი აქვს? როგორ ჩანს, კარგად არ იცის, რა ხდება მის თავში. იმიტომ რომ შალვა ნათელაშვილს აქვს მილიონობით ადამიანის მხარდაჭერა და არა მილიონობით ფული, და რო ქონდეს ეს იქნებოდა ძალიან კარგი, რო ქონდეს. დასახლებას დაურიგებდა. თუ აქვს სოსო შატბერაშვილს მოგვიტანოს და მე რატომღაც მეეჭება, რომ სოსო შატბერაშვილი და ის ჯგუფი ფულს გაქცეოდა. შალვა ნათელაშვილს მილიონები რო ქონოდა, რატომ დატოვა ეს მაშინ პარტია? იმიტომ რომ ფული აიღეს ივანიშვილისაგან. ეს არის მარტივი შეკითხვა აი მაგ პასუხზე. იყიდა ივანიშვილმა, როგორც სხვა პარტიები, ჩვენ გვახსოვს ივანიშვილმა შეიყვანა პარლამენტში პარტიები, რომლებსაც მეორე დღესით როგორც მილიონებს ისე გაეღვიძათ იმათ ლიდერებს. ხო ჩაურიცხა მილიონობით ფული თითო-თითო კაც. ხო გვახსოვს ეს, არა? აი ესე ჩაურიცხა ამათაც, რომ როგორმე დაეშალა ლეიბორისტული პარტია, მაგრამ ლეიბორისტული პარტია არის უნგრეველი
წარდგენილი იყოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების ძალიან ძლიერი გუნდი, თქვენ ამას ნახავდა, ძალიან ბევრი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გავაკიდევა პარლამენტში პირველივე ტურში. Ამას თქვენ ნახავდა, კიდე რა ვიცი, მედის მუშაობა და თუ სადმე აგეთ გადავდეთ ახლა მოლაპარაკე და იმასთან დაკავშირებით, რომ გარკვეულ როლებში ჩვენ შეიძლება სხვადასხვა მაჟორიტარი და როლებში სადაც კენციყრით, სადაც მუშაობთ ალბათ. დამოუკიდებელ კანდიდატებს გულისხმობთ, უკაცრავად გაგებარემ დავასრულოთ ეს თემა. დამოუკიდებელ კანდიდატებს გულისხმობთ, რომელიმე კონკრეტული პარტიის სასარგებლოდ გეკმაყურება. ოპოზიციური პარტიის ნაციონალური მოძრაობისა და უცნობის. ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიას იქნება ალბათ, თუ დააყენებენ ღირსეულ კანდიდატს შეიძლება. ანუ გარდა ნაციონალური მოძრაობისა, ქართული ეცნობისა, სხვა ნებისმიერ პარტიას შესაძლოა დაუჭიროს მხარი. პანაცია არ არის, სხვა პარტიები პანაცია არ არის. რამდენად იცნობთ იმ პრობლემებს, რომელიც აქვთ შესაბამის ოლქებს? სადაც თქვენ იყრით კენჩს. ეხლა განში მოხდა საინტერესო შემთხვევა, რა იმ დროს ვიყავი მოსახლეობამ დაგვირეკა და მივედი. ჩვენთან კენჩი იყო სვათაშოვის ქართული ოცნებიდან კობიაშვილი, ეს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი იყო. რომელიც სვათაშოვის განში ცხოვრობდა მეხუთე მიკრორაიონში და დაგვირეკა მოსახლეობამ, ავედი და ნახეთ კიდე ერთი სასწაული, თუ როგორ ეწირება კიდე ამ ოლიგარქების ნებებს და ბიზნეს ინტერესებს. ერთი სათამაშო მოედანი, სკვერები, ბაღები და ერთ-ერთი სათამაშო მოედანი, სადაც კობიაში მაიდგა ფეხი. ის სტადიონი მთლიანად დაანგრეს და მის ადგილას მიმდინარეობს კორპუსის მშენებლობა. და უამრავია ასე, სადაც იგი. ხო, უამრავია განში ესეთი და ეს სასწაული რა არის, იცით ხალხო? ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი, რომლის პირდაპირი მოვალეობაცა, ну, ფეხბურთის განვითარება ქვეყანაში, რომლის პირდაპირი მოვალეობაცა სათამაშო მოედნები უფრო მეტი გაიხსნა საქართველოს უფრო კარგი ფეხბურთელები წამოვიდნენ, ის პოლიტიკურ მოღვაწეობას საკუთარ რაიონში იწყებს ფეხბურთის სტადიონის ნგრევით. აი, როგორ უნდა მიწეს მოსახლეობა მას ხმა? კიდევ ერთი უბედურება ისა ამ განში, როდესაც რაღაც მაღლი სახლის მშენებლობა მიმდინარეობს, სადაც სხვათაშორის ნარმანიაძის ბიზნეს ინტერესებიც იკვეთება. მეზობლად არის სახლები, რომლებიც ინგრევა. მესამე ხარისხის დაზიანება აქვს ამ სახლებს, საიდანაც გამოსახლებას ექვემდებარება მოსახლეობა. ამასაც დღევანდელი ხელისუფლება ყურადღებას არ აქცევს. ადგილობრივი ხელისუფლებაზე მაქვს საუბარი, ნარმანიაზე მაქვს საუბარი. ну пирдеби რომ თელ გდანელებს თელი მოსახლეობა იყო გამოსულდა ჩვენ აუცილებლად შევაჩერებთ ამ შენებლობას იმიტომ რომ თუ ეს გაუვიდათ გდანში მეწმუნეთ ახლა თელ თბილისში ურბანული დაგეგმარება სწორად არ მიმდინარეობს და სოკოები თუ ამოდის სახლები და კატასტროფარულა საერთოდ უკვე თბილისში ცხოვრება დამისტაგმენტს გაიმე კონკრეტული გეგმა რომელიც რა თქმა უნდა პროფესიონალური გეგმის არარსებობის პირობებში მოაგვარებს იგივე იმ შენებლობებთან დაკავშირებით და დაგეგმარების სამსახური რეკრეაციული ზონების განადგურების ურბანული დაგეგმარების სამსახური უნდა შეიქმნას, არა, უნდა შეიქმნას პროფესიონალებისგან, ხალხო. აი ახლა წეგამსაუბრობდით, გარეთ საუბრობდით, ეს ნარმანია დაგეგმარებელი სამგრევები. საცობებია ხო თბილისში ესეთი? ერთ საინტერესო რაღაცა, გერმანიიდან ჩამოიყვანეს სპეციალისტები, გადაუხადა ნარმანიამ რაღაც 60 თუ 120000 ევრო, რათა მონიტორინგი ჩაეტარებინათ ამ საცობებთან დაკავშირებით. ეს შუქნიშანი როდის აინტოს, როდის ჩაქრეს, რო საცობები გაიწმინდოს. ახლა მაინტერესებს საქართველოსი დაუჯეროთ არ მოიძებნება პროფესიონალი ადამიანი, რომელიც ამის მონიტორინგს შეძლებს და არა გერმანიიდან ჩამოიყვანეს, იქიდან რაღაც ფინანსური დაინტერესება ჰქონდა ქალაქის მერიას. აი, კერძოდ იმ სახლში, რომელიც აი მეხუთე მიკრორაიონში მიმდინარეობს, ხო, მაღლი კორპუსის შენებლობა, იქ
Narmania zmiš interesebia. Is ari juristi in firmisa, romeli firmaci kašenep saks. Ke samsokhar dres, ke ratkhma unda ekhla akhvidet nakhot me is mosakhleba, romelma tsarmoadgina is dokumentatsias uqualapiri tsarmoadgina ik mezoblad arsebuli sakhlebi ukve dangrevis pirasa amisuli, chven ekhla albat dokumentatsia gasagebe, magram tkuen tvit rom Narmania zmis kho firma nakhot chveulebulad romeli firmatsa im firmashi juristad mushaobs Narmania zma. Ეხლა როგორ გონიათ, ეხლა ვის ინტერესებში იქნება, ჩემ ინტერესებში ხوار იქნება არა? ნუ რომელმაც რა თქმა უნდა იურიდიულად იმაში რომ იმ კონკრეტულ ადგილას იმ კონკრეტულ ნაკვეთზე აშენდეს მშენებლობა, მან გააფორმა და მან გააკეთა. კი ბატონო, ეს არის პრობლემა ნიკამას აღჭერ, რომელიც არ ამხოთ გოდანის რაიონის თვის არის მოგვარი, თვის მთელ თბილისში აწუხებს მოსახლეობას ეს საკითხი. თუმცა ბატონ თემურს მეც მინდა მიმსახოთ ეს უბრალოდ ეს არ მეც ამას საუბრის შანსი დღევანდელ განაცემაში ნაკლებად ყოველ შემთხვევაში ბატონ თემური თქვენ მოგისმენთ და გეტყვით რამდენად ახლოს იცნობთ გდანელების პრობლემებს ხარ თუ არა აქტიური არა მხოლოდ არის შემოერთებული კამპანიაში კი ბატონო ტერიტორიებით სადაც დასახლებულია უკვე გულისხმობ გდანის მიმდებარედ არა მხოლოდ უშუალოდ გდანს და იმ მიკრორაიონებს სადაც ხალხი ცხოვრობს არამედ შემოგარენი როგორც ეგრეთ წოდებულ შემოერთებულ სოფლებს რომ უწოდებენ ხოლმე აი მათთვის რა დაპირებით მოდიხართ რა გეგმა გაქვთ რით ცდილობთ მიექციოთ ყურადღება დაპირებით არა ჩვენ ვალდებულებები გვაქვს საერთო პრობლემები ერთ რაც არის გადაწყვეტა საერთო პრობლემები ჩვენ ახლა Mercedes და Saab-ს ვერავის ვერ აუშენებთ და ვერ უყიდით ვერც ხორცებს ვერ გადაუხდით შესაბამისად მაგრამ რაც იქ არის საერთო პრობლემები ეს საერთო პრობლემები იქნება მთლიანობაში მოგვარებული ყველასთვის არ იქნება ეს ინდივიდუალურად ვიღაცისთვის თუ ინდივიდუალურად ვინმეს რაიმე გასაჭირი აქვს ეს გასაჭირი აუცილებლად იქნება გულთან ახლოს გასაჭირი აქვს საერთო მაგალითად ეხა ავიღოთ ნუ ყველაფერსო თავი გავანებოთ ეს ყველას პრობლემა ალბათ იმიტომ რომ ყველა ადრე თუ გვიან მივალთ იქ ჩვენც ხო არის მან სასაფლაო სადაც გზა არ მიდის საერთოდ და მოსახლეობას უჭერს იმ სასაფლაომდე მისვლა ეს არის წყაროს ქუჩა თუ არ ვწდები იქვე არის მახლობლად დასახლებული მოსახლეობა რომლებმაც დღემდე ვერ დაიკანონა ეს სახლები დღემდე გზა არ არის გაყვანილი დღემდე შუქი არ არის გაყვანილი ბოდიშით მაგრამ კანალიზაცია არ აქვს დღემდე არის ეს პრობლემები უნდა მოაგვაროს თბილისის მერიამ მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ დავეხმარებით ჩვენი არჩევის შემთხვევაში თბილისის მერიას როგორ უნდა მოაგვარონ ეს პრობლემები ეს არის საერთო საზოგადო პრობლემა არ შეიძლება ეხლა ვიღაცას ცალკე რაღაცა კონდეს და თლიანობაში 99% არ კონდეს არაფერი. ზუსტი გარანტიების დადება ამ შემთხვევაში ალბათ შეუძლებელია, მაგრამ იქნება თქვენი პოლიტიკური პარტია გარანტი იმისა, რომ ერთი მხრივ მიიტანთ მათ წუხილს თქვენი გამარჯვების შემთხვევაში შესაბამის უწყებებამდე და მეორე თავად ჩაუდგებით თუ არა ამ ადამიანებთან იღებთ თუ არა სრულად მასურთხელობას, რომ ყველა თითოეული ის პრობლემა, რომელიც არსებობს, მოგვარდება. ჩვენ არ ვიქნებით კაბინეტის დეპუტატები, ჩვენ ვიქნებით სახალხო დეპუტატები, რომლებიც აუცილებლად გამოვალთ ქუჩაში და ყველა პრობლემას შემდგომ აი ამ ხალხთან ერთად გავივლით. არ შეიძლება ადამიანი აერჩიონ და დაივიწყონ მერე საერთოდ იმარჩეულმა ადამიანებმა ის ოლქი სადაც ისინი აერჩიეს. ჩვენ ესეთი უამრავი დეპუტატი ყავს. დღესაც რო გავიდეთ ქალაქში, თუნდაც აგერ თბილისში და ვკითხოთ მოსახლეობას, თუ ვინ არის მათი მაჟორიტარი დეპუტატი, შეიძლება მოსახლეობის 50%-ს არც იცოდეს. კი ბატონო. და ერთი მინდა დავამატო, ასიდან გამომდინარე, ჩვენ კიდე ერთ რამეს ვიძახით. ჩვენი პარლამენტში მოსვლის შემთხვევაში აუცილებლად გავაუქმეთ მაჟორიტარულ სისტემას. მერც აი ამასთან დაკავშირებით აუცილებლად ვკითხავთ თუ რატომ, იმიტომ რომ მთელი წლის განმავლობაში საკანონმდებლო ორგანოში იყო ძალიან დიდი დავა, ჰქონდათ პოლიტიკური ექსპერტების საკუთარი მოსაზრება და პოლიტიკური პარტიებიც და ზალები ერთმანეთს საგრძნობლად დაუპირისპირდნენ. რამდენიმე წუთი შევისვენებთ და ისევ დავუბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ქვენ უყურებთ საზოგადოებრივ საარჩევნო მარათონი გრძელდება ჩვენ მასპინძლობთ ლეიბორისტული პარტიის წარმომადგენლებს კერძოდ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს და როგორც დაგპირდით აუცილებლად დაგისვამდეთ კითხვას მაჟორიტარობასთან დაკავშირებით კერძოდ ამ ინსტიტუტის გაუქმებასთან და ამიტომ მოგცემთ შესაძლებლობას რატომ რა შეხედავთ ალტერნატივას და რატომ გონიათ რომ ზოგადად სუდია ის რა მიმართულებითაც თქვენი ბიზნესით ახლა ერთი წუთი მე შეიძლება ერთი კითხვა დაგისვათ იცით თქვენ მაჟორიტარი ვინ არის მე ვიცი ჩემ ხო ეხლა არა ვიცი ჩემ მაჟორიტარ ვინაც მაგრამ ამ შემთხვევაში პოლიტიკოსები ამბობენ რომ გაგაუქმდეს და დამკვიდრდეს რეგიონული პროპორციული 20 წლის ისტორიის განმავლობაში და დამოუკიდებლობის ისტორიის განმავლობაში კარგად დაგვანახა პოლიტიკურმა სიტუაციამ რომ მაჟორიტარები ესენი არიან
ადამიანები, რომელსაც თავისუფლად ჩვენ შეგვიძლია უწოდოთ მოდერნიზებული ფეოდალები, ეგრეთ წოდებული ბანალიტეტები, რომლებიც პარლამენტში მოსვლისთანავე ივიწყებენ ყველაფერს და მხოლოდ და მხოლოდ მათი საქმიანობა შემოიფარგლება საკუთარი ბიზნეს ინტერესების ლობირებით, რა. თქვენ გინახიათ, რომელიმე მაჟორიტარი წარმომდგარი იყოს, არ ახო გაი წერან ახსენა თემური, მართლა კვარზებენ უკებივით არიან წარმომდგარი იყოს და რომელიმე რაიონის პრობლემა დაეყენებინოთ პარლამენტში? არ ახო. მოდი რა, პოლიტიკოსებმა უნდა აკეთოს თავიანთი საქმე. ჩვენ ვიძახოთ კიდევაც, რა. მილიონერები, ის მაჟორიტარების კასტა შედგება მილიონერების აქტიურობა. არა, ხო, ელისო ჩაფიძე ეს ერთი კი გასაგებია, მაგრამ 80% მაჟორიტარების, ეს არის ოლიგარქების კასტა, ეს არის მილიონერების ჯგუფი, ხო? რომლებიც ხოლმე და ხოლმე საკუთარ ბიზნესს ლობირებენ, ხო? აქედან გამოდის კიდე ერთი ჩვენი ლოზუნგი, რომ არც ერთ რაც შეიძლება მეტი მდიდარი ადამიანი საქართველოსში და არც ერთი მილიონერი პარლამენტში, ხო? ერთი ვერსია გაჩნდა ასეთიც, რომ უნდა შემცირდეს კანონმდებლობთა რაოდენობა საკანონმდებლო ორგანოში პარლამენტში, ამდენად იზიარებთ ამასაზრებას. შესამცირებელია გეთახმებით, ამასთან აუცილებლად გახსოვთ ადრე 125 იყო. თავარია ხარისხი როგორ იქნება, ხარისხიანი პარლამენტი შეექმნას, ხალხო, შეიძლება ორმა კაცმა დაანგრიოს ქვეყანა და შეიძლება 125-მა დაანგრიოს ქვეყანა, სამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. თავარია ვინ მოხდება შეიძლება, მოხდება თუ არა ესეთი ადამიანები, რომელთაც აზროვნება არის სახელმწიფოებრივი აზროვნებისკენ მიმართული, ეს ადამიანები უნდა აზროვნებენ სახელმწიფოებრივად, რა. ისინი უნდა იყვნენ კანონშემოქმედები, მათ უნდა გაითავისონ ერთი რაღაცა, რომ მათ უკან მთელი საქართველო დგას, რა, მათ არ შეუძლიათ რაღაც რაღაცებზე ამ ადამიანებმა უარი უნდა თქვა და ეხლა დღევანდელი მაჟორიტარები გეოგნებით ესენი არიან ოლიგარქები, ესენი არიან ადამიანები, რომლებიც არავითარჩებდა გადაწყვეტილებას. კიდევ ერთი მიმართულებით ვისაუბროთ, დევნილები საქართველოში სამწუხაროდ არსებობენ, საკუთარ ქვეყანაში დევნილებზე საუბარი, რომელთაც უამრავი პრობლემა აქვთ. ამდენად გარკვეული სოციალური შეღავათები, ის პრობლემები, რომელიც მათაც უხებთ, რა გზით მოგვარდება, როგორ მოგვარდება, არის დაუკანონებელი ფართები, ძალიან ბევრ საცხოვრებელ ფართთან დაკავშირებით პრობლემა და აი ამ მიმართულებით თუ კი იგეგმება გარკვეული ქმედის ნაბიჯები. სამწუხარო დამხელისუფლებების ხელში ყველანი დევნილებად ვიქეცით, იმიტომ რომ მარტო ის ადამიანები არ არიან, ვინც მართლა რაღაცა ომებისა და იწულებით გადაადგილების გამო გახდნენ დევნილები. ამ ადამიანებისთვის აქამდე უნდა მიეცათ ის, რაც მისაცემია. გარდა იმისა, რომ იმათმა დაკარგეს ის თავისი საკუთარი სახლი, კარი, დაკარგეს სიცოცხლე, სული, სისხლი, ყველაფერი იქ ჩადეს და დატოვეს და აქ ჩამოიყვანეს და ყავთ სორუებში შეყრილი. აგერ არის განში ახლა ერთი ტოლვილთა შენობა, სადაც ცხოვრობენ ქალები, ბავშვები, ფეხბძიმები, რა ვიცი, ყველა იქ არის მოხუცი. წყალი არ აქვთ, შუქი არ აქვთ, კანალიზაცია არ აქვთ. და დღეს გამოდის სოზარ სუბარის უწყება და გვიმტკიცებს იმას, რომ გინდა თუ არა აგერ ბინებს ურიგებთ ტოლვილებს. რო ურიგებენ, ეს კარგია, თუ ურიგებენ. კი ბატონო, თქვენ როგორ აპირებთ მოგვარებას? რა რამდენიმე დღის წინ თქვენი ერთ-ერთი წევრი, თქვენი პარტიის ერთ-ერთი წევრი, თავისუფლების ჩხოროწყუს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ქალბატონ ნინო სამუშია იყო სწორედ ჩვენს კოლეგასთან სტუმრად რეალურ სივრცეში, რომელიც ასევე საარჩევნო რეჟიმში მუშაობს და მან განაცხადა, რომ ძალიან მარტივია ამ პრობლემის მოგვარება, თქვენ არ აიღებთ დანამატებს, გაინახევრებთ ხელფასებს და ასე შეძლებთ, რომ შეუძინოთ დევნილებს ბინები ან გაურემონტოთ და გაუმჯობესოთ მას საცხოვრებელი პირობები. ეს არის ლეიბორისტების პროგრამა. დევნილებს, არა, პროგრამა ჩვენი ბევრათი უკეთესია, ქალბატონმა ნინომ რა თქვა, ეგ სხვა საკითხია, მაგრამ არა, ის ლეიბორისტული პარტიის წევრი. გასაგებია, გასაგებია ქალბატონ ნინოს ხედვები ამასთან დაკავშირებით. მაგრამ შეიძლება სხვაგვარადაც ახლა ამას ბიუჯეტი დღეს შეიძლება ვერ გაწყდეს, ხვალეც ვერ გაწყდეს, მაგრამ სადაც ცხოვრობენ ის ფართები დაუკანონო, მიცენ, გაურემონტონ, კარგ პირობებშია ცხოვრონ და როცა იქნება იმისი საშუალება და ბიუჯეტს ექნება იმის საშუალება, რომ ამ ადამიანებს უფრო კაი პირობებში მიცენ, საცხოვრებელი ფართი მერე მივცენ, გადავიყვანთ იქ, მაგრამ დღეს სადაც ცხოვრობენ იქ მივცეთ ამ ადამიანებს ნორმალური ცხოვრების საშუალება. ხო შეიძლება ეს დაალოგოს, როგორ არ აგობს იმისი რესურსი თუ გვაქვს, რომ 100 მილიონის ჯიპი ვიყიდოთ ხელისუფლებაში მოსვლისთანავე, უბრალოდ 100 მილიონის. ხო იყო ეს და ხო მოხდა ეს, არა? ჯიპი სხვა და ალბათ 100 მილიონი. ანუ თქვენ არაპირებთ ხელფასის განახევებას, როგორც ქალბატონი. კი, რა თქმა უნდა, ხელფასების განახევება დანამატებსაც არ მივიღებთ და არც პრემიებს არ მივიღებთ. ეს რესურსი მთლიანად, როცა პარლამენტი გახდება სახალხო, მაშინ ეშველება ხალხს, მაშინ ეშველება დევნილსაც, პენსიონერსაც. და იმასაც უსაფრთხოსაც ყველა შეიძლება მაშინ, როცა სახალხო იქნება პარლამენტი და დღეს პარლამენტი არის ოლიგარქიული და არის მილიონერების ხელში და მილიონერი თვითონ არაფერს მოიქნება. სხვას დაეხმაროს რა. 46 მილიონი პრემია გამოიწერეს წინა წელს, ხო, პირდაპირ ვთქვათ, იმან რა ქვია, მინისტრებმა, მოადგილეებმა და სამინისტროებმა.
აი ეს 46 მილიონი თლიანად ეყოფოდა ხალხო ამ დევნილების პრობლემის გადაჭრას, ელემენტარულად ჩუქი მიეცათ. ელემენტარულად ხალხი მისულა აკუმულირება რომელიც არის კონკრეტული ჯგუფისთვის. შეფასი როცა გაქვს 17000 ხო მინის და პლუს ამაშენ პრემიის სახით იწერ შემოკარგო კიდე 25000 ლარს ხო ეს ხო ბიუჯეტის ძარცვა რა სხვა ხო არა. სოციალურ დაუცველი ფენად ძალიან ბევრი პრობლემის წინაშე დგას და ამ მიმართულებითაც ყველა საინტერესებს მოიცავს თუ არა სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის პროგრამა არამხოლოდ შემწეობებს, არამედ რეალისტურ გეგმას, რითაც ამ ადამიანებს ოდნავ მაინც შეუმსუბუქდებათ ცხოვრება. სამსახურები უნდა შეიქმნას პირველ რიგში სახელმწიფოში, სამუშაო ადგილები, სადაც ეს ხალხი დასაქმდება და აღარ იქნება ეს სოციალური ციდუხჭირე, ხო? როცა ადამიანები დღეს ვერ მუშაობენ, პრობლემები აქვთ, ვალები აქვთ. იმიტომაც არიან ამ დღეში, მაგრამ რო დადიან ეს სოციალური აგენტები, ვიღაცასთან მივლენ სახლში, უპოვიან სახლში ძველ ტელევიზორს და იმ 30 ლარიან შემწეობასაც ართმევენ, ტოვებენ საერთოდ ლუკმაპურო, წამლის ფულის საშუალება აღარ აქვს ამ ფრონტს. მათხოვრად გვაქცია თელიერი აი ამ ხელისუფლებამ და ივანიშვილმა პირველ რიგში. თვითონ კი არის კარგად მოწყობილი იმ თავიშოში სასახლეში, მაგრამ გამოხედოს იმის გარეთ ხალხს და შეხედოს, რასაც პირდებოდა ეს 1% რო გაეკეთებინა იქიდან ამ ხალხისთვის, დღეს შეიძლება ბევრად უკეთესი მდგომარეობა ყოფილიყო, მაგრამ კაცი არის კლასიკური თაღლითი. მოიყვანა ისეთივე ჯგუფი, რომელიც იყიდა და მართავს. მას ჭირდება მონები და არა ხალხი, რომელიც რო შეიძლება მართლა ამ ქვეყანას გამოადგეს მომავლისათვის, კარგი ცხოვრებისათვის. ბავშვი შეიძლება დღეს უსწავლელი სკოლაში არ მიდიოდეს იმის გამო და ვერ სწავლობდეს, რომ ფეხსაცმელის ფული არ აქვს, მშობლებს წიგნების ფული არ აქვს. გასაგებია, ან დასაქმების პრობლემაზე მივედით ისევ, რაზეც თქვენ ნაწილობრივ ისაუბრეთ გადაცემის დასაწყისში, ჩვენ გვქონდა იმის მცდელობა, რომ კონკრეტული გეგმა მოგვესმინა, რას აპირებს ლეიბორისტული პარტია, როგორ შექმნის უფრო მეტ სამუშაო ადგილს, თუმცა ვფიქრობ, ასეთი გეგმა ყოველ შემთხვევაში რაღაც მონახაზი ვერ მოვისმინეთ, თუ შეგიძლიათ ახლა დააბადოთ. ეხლა პირდაპირ დავიწყოთ, რომ სამუშაო ადგილების შესაქმნელად რა არის აუცილებელი, ხო? აუცილებელია მცირე და საშუალო ბიზნესი განვითარდეს, ხო? სახელმწიფო უნდა შექმნას გარემო იმისა, რომ ეკონომიკა ქვეყანაში გაჯასახდეს. ეკონომიკის მდგრადობას რა განაპირობებს? განაპირობებს შემოსავლები, განაპირობებს ინვესტიციები, განაპირობებს მცირე და საშუალო ბიზნესი, ხო? პირდაპირ თქვა. არა და ეს ოლიგარქები, რომლებიც ქვეყანაში არიან. ამიტომ ჩვენი ხელი უნდა შეუწყოთ მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას, რაც პირდაპირ პროპორციულად სახელმწიფო სამუშაოების საპარტნიორო ფონდიც ეს საპარტნიორო ფონდი არაფერს არაკეთებს ამ საპარტნიორო ფონდმა შემოკარგო ბიძინა ივანიშვილმა აიღო მამაცაშვილის ხელთვის ფულები და გადაზარდა საფრანგეთში ოფისის ზონებში და მიიჩვისა ნიჭიერ ხალხს მოაქვს გეგმები რითიც შეიძლება შეიქმნას სამუშაო ადგილები და სადაც საპარტნიორო ფონდი უძდება წილში ფაქტიურად ის 51%-ის მფლობელი ხდება ივანიშვილი ისევ იქ და იმ სამსახურებს მე თვითონ ისინი როგორ გამოიყენებენ მე ის სამი დაასახლე რომელიც მან გააკეთა არაფერი ის ფული მთლიანად წავიდა ოფშერებში ეს არის ხარკი რომელიც მოკრიფა ბიძინა ივანიშვილმა მისი 7 მილიარდი გახდა 15 მილიარდი კი ბატონო კიდევ ერთი საკითხი რაზეც თქვენი პარტიის ლიდერი ძალიან ხშირად მოგმართავს ხოლმე ეს პოლიტიკური უფასო საარჩევნო რეკლამიდან ეს არის საპენსიო რეფორმა თუ შეიძლება რომ უფრო კარგად გაგვაცნოთ, რას გეგმავთ, როგორი პროგრამაა ეს, რას გულისხმობს, გავიგეთ, რომ იმ შემთხვევაში თუ პენსიონერი არის 100 წლის, ის მიიღებს 2000 ლარს, თუმცა საწუხაროდ 100 წლის პენსიონერები არც ისე ძალიან ცოტა ყავს, ხო? არ უნდა გაუფრთხილდეთ. ამიტომ რა არის, ცით ასაკში ადამიანი ბევრად დაფასებული რო გახდეს თავისივე თუნდაც შვილებისაგან. აი ბევრად დაფასებული რო გახდეს, იმას უნდა გქონდეს შესაბამისი პენსია, ხო? იმიტომ რომ ეხა 80 წლის ადამიანი ჯერი სადაც ასაკში ხარ, ჯერი სადაც შეიძლება ვერ მიაღწიო იმასაკამდე, მაგრამ რო გახდები 91 წლის 100 ლარი დაგემატება კიდე იმ პენსიაზე, რასაც იღებ. მოგეცემა ასევე მე-13 პენსია, ოღონდეს პენსია იქნება დაბადების დღეზე, რო იქ სტუმარი მოგივიდეს, საჩუქრად ექნება სახელმწიფოსგან ეს. და ხა მე მგონი სავსები შესაძლებელია იმისი რომ პენსიის გასდა ძალიან ხშირად და ძალიან ბევრი პოლიტიკური პარტია პირდება მოსახლეობას სწორედ ამ წინა საარჩევნო პერიოდში რომ მათი პენსიები გაიზრდება სხვადასხვა რიცხვები გვესმის ხშირ შემთხვევაში თუმცა ამ მოჩვლის მხრიდან მხოლოდ ერთი შეკითხვა ის როგორ აპირებენ ეს ადამიანები რომ გაზარდონ ჩვენი პენსია როგორ აპირებთ თქვენ რომ ისეთ მათ მე-13 ხელფასი როგორ აპირებთ რომ გარკვეული დანამატები ქონდეთ დამსახურების და სტაჟის მიხედვით როგორ აპირებთ რომ 2000 ლარი აიღონ
Ara, oriata se varit mirt mazalian beuri kondes gada sahtel sahim tipos da beuri astelianin matshore beli kondes da pensionali kondes se zalian kargi ikneba. Khlara chekhe bas khoa partis dana pire bes tu sama silari gakhte ba utkhas silari gakhte bes mahla demagogia. Ara mas sahvo bida mashta bebi am demagogia snam bula dara. Tres tremon delun dgo mario bid biuje snam bula duchirs am pensionis kazda sanam ekonomika pekhse arts amu itse va sanam kwe kana shiardam itarbi bati dere utkhau tkui. Biznesmenam de pensionis kazda zalian tuli ikneba mas ori sami miliardi chirde baki da gamun dinari ari erta derti gamusavo. Etapa privat moxtes pensia bizda. Akina gamdin ar chuen tavozot pensia ikneba. Igive mara daemateba metsamete pensia, romelis ekhla tu arsebobs tva metsamete khelpasi, tu arsebobs ragats ik metsamete premia kho sheleba ikos metsamete pensia ro adamianma tavisi sakutari dabadebis dghie gadaikhados da ar daqhebos tavis gachenis dghes dghes rogodze satsxtebia mosakhleobas u izaqlo. Daris mikhedvi daiqopa igive damsakhurobebis. Ara, rakma unda pensia pirl sapensio asaki daiceba 55 tseli kalbatonebi da 60 tseli mamakatsebi rogodze აუცილებლად მოხდება სტაჟის მიხედვით პენსიების გადახდა. ეხლა არ შეიძლება ვიღაცა ბირჟაზე იდგა და ლიმონაცვალდა, მასაც იგივე პენსია ჰქონდეს და ადამიანს, რომელიც დილნას აღმოდნე მუშაობდა, იმასაც იგივე პენსია ჰქონდეს. ხო? ამის მიხედვით, რა თქმა უნდა, სტაჟის მიხედვით პენსიები მოიმატეს, მაგრამ ეს არ იქნება ისეთი უცაბედის და ამ პენსიების. ერთადერთი დანამატი ის იქნება კიდევ ერთხელ ვიძახით, რომ მეცამეტე პენსიის მესამეტე პენსია შემოვა და ყველაზე მთავარი 80 წლის შემდეგ ადამიანს უნდა მიიქცეს სიცოცხლის ინტერესი. ხო, ადამიანი უფრო დიდხანს სიცოცხლეს როდესაც მათ ცხოვრების ინტერესი ექნება. ხო, მან იცის 80 წლის ასაკში გადახედეთ, საზოგადოებრივ 80 წლის მერე იწყება მოგზაურობა ქვეყანაში. ამიტომ ყოველ 80 წელზე მათ დაემატებათ 100 ლარი, 91 წელზე დაემატებათ კიდევ 100 ლარი და საერთოდ პენსია ყოველ წელიწადში 80 წლის მაღლა გაუხდებათ 200, 300, 400 ლარი. ეს ძალიან მაგლობს მოითხოვს. მე ერთი კითხვაც მინდა და გისვათ ძალიან მოკლედ რომ გიპასუხოთ, ვინაიდან პირველ ბოქსში ვერ დავსკითხა და არ მინდა რომ გული დამწყდეს, თავად აირჩიეთ რომელი მიპასუხებთ. ხშირად გვესმის თქვენი პოლიტიკური პარტიიდან გზავნილები სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის მისამართით, რომ ისინი ასეთი იყო წინა არჩევნებზე, გულისხმობს საპარლამენტო და საკანონმდებლო ორგანოს არჩევნებს და ისმის ხოლმე ფრაზები, რომ კონკრეტული პარტია მე არ ჩამოვთვლი ახლა ვინ, თავადაც გეხსოვებოდ კარგად, რომ არის მთავრობის სატელიტი. ამ შემთხვევაში არის იმის ვერსიაც, რომ არ არის გამორიცხული თქვენ პარტიასაც უმაგრებდეს, რომელიმე მძლავრი პარტია გუნდს ზურგს მე არ დავასახელებ, რა თქმა უნდა, იმ პარტიას, ვისთანაც ასოცირდება, ვისთანაც ასოცირდება, არ ვიცი, მაგრამ მასთან არ გაგიგიათ ასეთ მასთან. ჩვენ პარტია ვისთანაც ასოცირდება და ჩვენ ზურგს გვიმაგრებს საქართველოს მოსახლეობა. ვისთანაც ასოცირდება? მაყურებელმა გააკეთოს თავად. არა, მაყურებელმა, რომ მე მაინტერესებს თქვენ მისმეთ კითხვას, მაგრამ ვისთან ასოცირდებით? მე ამ შემთხვევაში გეუბნებით იმ მოსაზრებას, რომელიც ერთ დროს იყო განსაკუთრებით, რადგან მეკითხებით, გიპასუხეთ, თანქე საზოგადოებაში, აზრს, რომელიც საზოგადოებაში ტრიალებს, იყო მოლოდინი იმასთან დაკავშირებით, რომ გაჩაღდებოდა წინა საარჩევნო მარათონი, რომ არ არის გამორიცხული ლეიბორისტულმა პარტიამ მოხსნას საკუთარი კანდიდატურა ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ. თუმცა მე ამ შემთხვევაში მაინტერესებდა თქვენ ჯერჯერობით არ არის რა უკვე. Ну, არც მოხდება ჩვენ არამდე არის რამდენიმე. ჩვენ ასე გვაბრალებდნენ შევეძებდნენ. ორი რაღაც ალიანს. ხო და მერც მუნეთ, აი გვაბრალებს მე დაგვაბრალებდნენ ბიძინა ივანიშვილი. ხო და ხარ ბიძინა ივანიშვილი დაგვაბრალებდნენ. მოდი ესეთი რაღაცა ვთქვა. ყველას კარგად გვახსოვს 2007 წელი, 2008 წელი. ყველას გვახსოვს კარგად შარვანათელაშვილის სახლში როგორ შევარდა 300-ის სპეცრაზმელი, როგორ მოხდა ლეიბორისტული პარტიის ოფისის დარბევა ნაციონალური მოძრაობის მისა სააკაშვილის მხრიდან. თქვენ როგორ ფიქრობთ, ჩვენ ვიქნებით? საკრებულოში რომ დათმობა ატომა ნათელაშვილმა. აუ, ეს მაგა გენიალური კითხვა. მოდი რა ესეთი რაღაცა ვთქვათ რა. ჩვენ ვიცით საკრებულოში რამდენია, ჩვენ არაფერი არ დაგვითმია ხალხო. უმრავლესობით საკრებულოში იყო ნაციონალური მოძრაობა. თქვენ გახსოვთ, ჩვენ გავედით პირველ ადგილზე, მაშინ საკრებულოში დეპუტატების რაოდენობა იყო 59, ჩვენ გავედით პირველ ადგილზე, ავიღეთ 15 მანდატი, ნაციონალურმა მოძრაობამ აიღო 14 მანდატი, მაშინ იყარა ჟვანია, ცხონებული ცოცხალი იყო, მაშინ ჟვანია მაიღო 7 მანდატი, საკრებულოს თავმჯდომარე რო აგერჩი აქ ჭირდებოდა უმრავლესობა, ანუ 25 მანდატი. ჩვენ არ ქონდა 25 ხმა. სააკაშვილმა გაერთიანა, მე ეკიდან იქ აღორძინების ხალხი იყო გასული, მაგრამ იყო მიიღო 25 ხმა. იმედად ახსოვს ეს პერიოდი კარგად საქართველოს. ძალიან მოკლედ რომ გადავაჭარბეთ ისედაც დროს საში დავნიშნეთ სააკაშვილი გუბერნატორად. მე პრეზიდენტად დავუშვით. დიდი მადლობა წარმატებას გისურვებთ. არსებობს უფლება და თქვენ იმისთვის ბრძანდებით რომ უპასუხოთ კითხვებს თუ კი ისინი ჩნდება. ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ ისე როგორც ყოველას. ჩვენი სტუდიის სტუმრები იყვნენ ლეიბორისტული პარტიის წარმომადგენლები, მაჟორიტარ დეპუტატების კანდიდატები ლეიბორისტული პარტიიდან, ბატონი თემურ ციკლაური და ბატონი ზურაბ ლომია 21 და 22 ოლქიდან. დღეს ვასრულებთ ჩვენ მუშაობას თამარ ფიროსმანიშვილი, ნიკა კაცია მუშაობს სტუდიაში, ხვალ ნატალია ნანიტაშვილი და ზვია დავალიანი მუშაობენ, თუმცა ზვიადი შემოგ
გაგიერთდებათ რამდენიმე წუთში დღის მთავარი თემებით და მისი სტუმრები იქნებიან გაზეთ რეზონანსის მთავარი რედაქტორი ლაშა ტუღრიში, ამავდროულად ანალიტიკოსი ვალერიან გორგილაძე, რომლებიც დღის მნიშვნელოვან თემაზე იმსჯელებენ. ასე რომ დაელოდეთ მათ ჩვენ დროებით გემშვიდობებით 4 შაბათამდე.